Mogesalme bit chemo megobrebo, taros arxis tumrebo, taros arxis gamatserebo. Chwer vim kope bit taros arxse, meda tkven, da tkven tuis gaishleba Jane Austenis taro. Aset temaze ikneba gigagzeleba. Ikneba gigagzeleba. Taro gaishleba skemis mihedvit. Da svatashori zalyan kargi skema, izamovih internetidan. Rogor arian isini ertmanet tan. Schema hut ozițiat. Anu, hut ișegit hua ikneba. Ragzno bebiok smis mi mart v nahot. Ragzno bebiok smis mi mart v nahot. Shevekit hot taros. Vizat za interese psihlezagit hidarčit mi uret. Shilbat kveni hot izadameni vizidec rezonirte bez informacija. Shilbat kven genișnu des informacija. Kongret upirovne baze romelic kven mokzond. Soret es pirovneba romelic hlmasta narit asuli. Tatkuen ga interesat ehle isini rogori arian ertmanetshi. Pirveli, ragznobebi aks mis mimart. Tkuen chapikrebul pirovnebas. Meore, da is ragznobebit aris chapikrebul pirovnebis mimart. Nahot erti. Mesame, ra chanapikri aks orives ertmanetis mimart. Meotxe, ra xteba mat choris ehla. Mehute, rogor ganvitardeba movlenebi mat choris. Ai ese. Ese gamoiqureba es schema. Pirveli. Ragznobebi aks mis mimart. Is kalbatoni. Aris ganatkhovari. Zalyan ar miqvas es sitqva, magram ai gasagebat ro vtkva ra. Aris khortsnebashi namqopi. Შეიძლება არც არის განქორწინებული, მაგრამ თქვენი ჯაბიგრებული პიროვნება და ის ეხლა არიან ერთად. ის ქალი ჩანს როგორც იმპერატორი ქალი. ეს არის ძალიან სასურველი ქალი მამაკაცისთვის. ძალიან. თანუ შეყვარებული. შეყვარებული ქალია. ვნახოთ აბ ერთი როგორი ქალია. Როგორი ქალია. Სამიანის კვერთხები ამოვიდა. ძალიან მიზანდასახული ადამიანია და ბედნიერება უნდა. Bednireba tsquria, qelas gvinda bednireba da masats unda. Ai nakhit. Sanam aris ampironebasan mshvenivrat gznobs tavs. Aba shemdeg vnakhot iti ra xteba. Meore. Da is ra gznobit aris chapikrebuli pirovnebis mimart. Aba vnakhot eti. Ai is rogor aris chapikrebuli pirovnebis mimart. Dges dgheobit kargat gznobs tavs da svatashoris otsnebobs kidevats rom iqnen ertat. Magram ეს არის მხოლოდ ოცნება, რაღაც არა მგონია რომ ეს ოცნება ბოლომდე რეალიზდეს. Არა მგონია, იმიტომ რომ ოცნება, ეს არის ოცნება, საფნის ბურთივი შეიძლება გასკდეს და всё აღარ არის. მესამე. Რა ჩანაფიქრი აქვთ ორივეს ერთმანეთის მიმართ? ორივეს ერთმანეთის მიმართ. ეს არის გართობა. Ეს არის გართობა, რომელიღაცა კი ფიქრობს უფრო მეტად სერიოზულად, მაგრამ საერთოდ ზოგადად უფრო გართობაა ეს. Ასე რომ თქვენ არი ფიქროთ, რომ ეს არის სერიოზული ურთიერთობა. Უბრალოდ რაღაცა მოლოდინის რეჟიმი მოგიწევთ, დაელოდეთ, რომ ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას უნდა მობეზრდეს რა ამ ურთიერთობაში ყოფნა. Და მე სხვა შეკითხვებსაც დავსვავ თქვენთან დაბრუნებასთან დაკავშირებით. Მეოთხე, რა ხდება მათ შორის ახლა? Რა ხდება მათ შორის ახლა? Მათ შორის ახლა ხდება ის, რომ ამ ადამიანებმა, ნუ მიაგნეს ერთმანეთს, კარგად გრძნობენ თავს. განსაკუთრებით ქალმა, ქალმა იყო ჩაღა და ქალმა აღმოაჩინა ეს თქვენი პარტნიორი. Და ასე ვთქვათ, მიიზიდა თავისკენ. Ai ეს ხდება. Თქვენი პარტნიორი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ეხლა ამ ეტაპზე არის გადახრილი ამ ქალისკენ. Ესე იგი 1 2 3 4. Მეხუთე, როგორ განვითარდება მოვლენები მათ შორის? Როგორ განვითარდება მათ შორის მოვლენები? Ну, სამიანის თასები მივიღეთ. Სამიანის თასები მივიღეთ, სანამ არიან, კარგად არიან. Ეხლა მე მინდა დავსვა ასეთი შეკითხვა. Sanam arian, kargat arian. Eti tsamit.
ხო, ესე იგი, სად გავჩერდით? ეხლა უნდა დავუსვა დამატებითი კითხვები თქვენთან მიმართებაში. ეხლა ხო ვისაუბრეთ ეს პიროვნება მასთან როგორ არის, ხო? რომ ეს მესამე პიროვნება ოცნებებშია. მას გონია, რომ ყოველთვის აი ასე იქნება ამ ურთიერთობაში. ასე არ არის, ეს არის დროებითი ურთიერთობა, რამდენადაც თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება არ არის, იცით, აი სერიოზული და შემდგარი პიროვნება არ არის რა. ურთიერთობაში ეს ადამიანი არის შეუმდგარი პიროვნება. ქალთან ურთიერთობა მისთვის არის გართობა, გასართობი. გესმით? Da, amitom, ai es mesame pirovneba, ძალიან ისეთ ცრუ იმედებშია. Მას გონია, რომ იქნება და იქნება მასთან ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელზედაც თქვენ ათენებთ და აღამებთ და ნერვიულობთ, როგორ იქნება, ისა, ესა, რო წავიდა თქვენგან და აღარ დაბრუნდება და ასე შემდეგ. ნახოთ, ახლა შევეკითხოთ თქვენ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს პიროვნება დაგიბრუნდეთ ისევ თქვენ. ნახოთ. Ეხლა მე აქ ამოვარჩევ რამდენიმე არკანს, რომელზედაც უნდა დავსვა შეკითხვები. ეს დავაბრუნოთ უკან. Ара принципში იყოს ეს. აი ესე. Ეხლა ნახეთ. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს? ესე იგი, საუბრობთ რაზე? Როგორ არიან ისინი ერთმანეთთან? ხო? Საუბრობთ ამაზე. Ამ ვიდეოს რომ ჩავწერ, შემდეგ უნდა ჩავწერო ასეთ თემაზე, იქნება კი გაგრძელება, ესეც ურთიერთობაზე. Ასე რომ ჩემო კარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშვით ესა თუ ის ვიდეო. ნახოთ ახლა თქვენს მიმართ, აი თქვენ თუ ახსენდებით კონკრეტულ პიროვნებას. რამდენად ახსენდებით თქვენ? ხუთიანის კვერთხები, კი ბატონო, ახსენდებით თქვენ? და აბა რა კონტექსტში ახსენდებით? Rastan დაკავშირებით ახსენდებით? Rastan დაკავშირებით ახსენდებით? სხვადასხვა რაღაცას ნანობს ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში. Იმიტომ რომ ეს პიროვნება ახდენს რას, იცით, შედარებებს ვისთანაც არის ეხლა და თქვენთან დრო იყო. თქვენთან როგორ იყო და ეხლა იმასთან როგორ არის, გესმით? ეს საერთოდ ახასიათებთ მამაკაცებს. Რამდენად ბედნიერად გრძნობდა თავს თქვენთან და იმასთან. ეხლა ნახეთ რა ხდება. იმასთან უკვე ბეზრდება ურთიერთობა და ახსენდება ისევ თქვენთან არსებული რაღაცა სითბო, რაღაცნაირი დიდი სიყვარული. თქვენ რომ გიყვართ, ისე იმ ქალს არ უყვარს. Ну, იმ ქალსაც თავისებურად უყვარს, მაგრამ აი თქვენ რაღაცა ძალიან სხვანაირად, ძალიან ზრუნველურად. თქვენ ზრუნავდით მასზე და ის ქალი ნაკლებ. ის ქალი უფრო ეგოისტია. ის ქალი უფრო იქით ითხოვს, ხო გესმით? და ეს უკვე კაცებს არ მოსწონთ, იქით რო ითხოვს ქალი. თქვენ არ ითხოვდით არაფერს, თქვენ ალალი იყავით, თქვენ სუფთა გულით იყავით ამ პიროვნების მიმართ. და ამიტომ ეს ენატრება, გესმით? ამ მამაკაცს ეს დაკარგა. დაკარგა ეს სუფთა სიყვარული, დაკარგა, რასაც თქვენ აძლევდით. აბა ვნახოთ ერთი, მისი დაბრუნება თქვენთან. მისი დაბრუნება, ნახეთ როგორ ახსენდებით. აი თქვენ მის ცხოვრებაში, აი ასეთი გოგო ხართ. აი ასეთი გაბუსუნებული, სუფთა სული, სუფთა სიყვარულით. აი ესეთი. და რა შეეხება ეს ქალბატონი, ნახეთ. ეს ქალბატონიც არ არის ცუდი, მაგრამ ეს არის, როგორ იცით, უფრო მზაკვარი. უფრო მზაკვარი და უფრო, როგორ გითხრათ, ეგოისტი, აი თავისი რო უნდა რომ გაიტანოს რაღაც აი ისეთი და შეუძლია ზურგით შეაქციოს ვიღაც ვიღაცებს და გადაუაროს და გადმოაროს, ოღონდაც თვითონ იყოს ბედნიერი და თვითონ იყოს კარგად. და თქვენ კი, თქვენ სულ სხვა ნატურა ხართ. თქვენ ხართ, ასე ვთქვათ, ადამიანი. ადამიანი პიროვნება, რომლისთვისაც მთავარია ურთიერთობა, სიყვარული, გაგება, ადამიანობა. აი ეს არის მთავარი თქვენთვის. და აი ასე ახსენდებით თქვენ. აბა ვნახოთ ერთი მისი მონატრება თქვენს მიმართ. მისი მონატრება თქვენს მიმართ. ხო,
ხენახეთ რა ხდება რა დღეში ეხლა. ეხლა ჩიხის მდგომ, ჩიხურ მდგომარეობაშია ეს პიროვნება. Როგორ დააღწიოს თავი ამ ქალს? Აი მაგაზე ფიქრობს. Და ძალიანაც კარგი რომ ასეთ მდგომარეობაშია და დაიწვნიოს და დაიფიქროს რომ რა მახეშია გამული. Ენატრებოდეთ და იტანჯებოდეს უთქვენოდ. Ასე რომ თქვენ არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, დამშვიდით, დაწყნარდით და ელოდეთ. Თუ სხვა გამოჩნდება ამასობაში და შეიძლება გამოჩნდეს კიდევაც, გადაერთვეთ იმ სხვაზე, იმიტომ რომ შეიძლება ის სხვა ბევრად უკეთესი იყოს თქვენთვის დამიჯერეთ. Ბევრად უკეთესი და ბევრად უბედნიერი იყოთ იმ სხვასთან. Და საბოლოოდ ვეკითხები თქვენ და ჩაფიქრებულ პიროვნებას პერსპექტივა თქვენი შეხვედრის. თქვენ და ჩაფიქრებული პიროვნების შეხვედრის პერსპექტივა. Მე მგონი სანამ თქვენ შეხვდებით ერთმანეთს, მანამდე რაღაცა კიდე მოხდება, იცით? რაღაცა მოხდება. თქვენ ჩახართ როგორც იმპერატორი ქალი, ძალიან სასურველი ქალი, საპირისპირო სქესისთვის. Და ეს პიროვნება, კი ბატონო, შეხვედრა ჩანს. ვალეტი და დამა. Კი, თქვენი შეხვედრა ჩანს, მაგრამ აბა ვნახოთ რამდენად გულით იქნებით კიდევ მის მიმართ. Მე მგონი ისეთი გულით აღარ იქნებით. ოთხიანის თასები ამოვიდა. ოთხიანის თასები ეს პიროვნება ჩანს, რომელიც ელოდება რაღაცა ცვლილებებს. ელოდება ისევ თქვენთან დაბრუნებას. იცით რა, გულის სიღრმეში ამ ადამიანს უნდა დაბრუნება, მაგრამ თავს ვერ ახსენებს უბრალოდ ამ ქალს. აი ეს არის. ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. და რაც შეეხება თქვენკენ, თქვენკენ ჩანს დიდი ბედნიერება. Uzis მონეტები ამოვიდა, შეიძლება იყოს ფინანსური გამარჯვება, ფინანსური გამართლება, რაღაცა კარგი გზები, დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება და მოკლედ შეიძლება ძალიან ცოტა ხანში დაგავიწყდეთ კიდევაც ეს პიროვნება, იმდენად დიდი ბედნიერება ჩანს. აი ესე. მოკლედ ტარო გაიშალა. ეს იყო საჯარო ტარო, საჯარო გაშლა. როგორ არიან ისინი ერთმანეთში? Აი ესეთი ინფორმაცია იყო. თქვენზედაც ვისაუბრეთ, მათზეც ვისაუბრეთ და ასე შემდეგ. სანერვიულო არაფერი არ აქვს, ვინაიდან თქვენგან კიდევ უფრო კარგი გზები გაიხსნება. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად და კიდევ ერთხელ მინდა დავაანონსო, რომ ამ ვიდეოს რომ ავტვირთავ, შემდეგ ჩავწერ ახალ ვიდეოს და ეს იქნება იქნება კი გაგრძელება. აი ესეთი დასათაურებით და საუბარი იქნება, ესე იგი ესეთ სქემის მიხედვით გაიშლება, აი ეს მეორე ვიდეო, ის სქემის მიხედვით გაიშლება, რას ფიქრობს ის თქვენზე და თქვენ შორის საერთოდ ამ სიტუაციაზე, ამ ურთიერთობაზე, რამდენად ესმის თქვენი, რას აპირებს ამ ურთიერთობაში და რა იქნება შემდეგში თქვენ შორის. აი რაღაც ესეთ კითხვარია და ეს ჩაიწერება რამდენიმე წუთში. Ასე რომ შემოკარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც აინტერესებს ამ თემებზე ინფორმაციის გაგება, შეაფასეთ ვიდეო, დალაიქეთ, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი, უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მესიჯოთ დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.